მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. ეხლა ვიმყოფები ქუთაისში, მაღაზია ვესტერნი იმყოფება გრიშაშვილის 41 ნომერში. ჩემ წინაშე დევს იტალიური თოფები, ეს არც ბერეტაა და არც ბენელი, ეს არის ბეტილსონის ესეთი თოფები, 12-76 ნიშნავს, რომ ისვრის მაგნუმის ტყვიას, ანუ მაქსიმუმ 50 გრამამდე შეუძლია ისროლოს. და თოფები არის არანორმალური ფერის, ხარისხის, ძალიან მაგარი კაკლის კონდახი და ტიბჟირი აქვს და ძალიან ლამაზი ნამუშევრებია და მსუბუქია ხელში. აი შუქშემკრები, სამიზნე კორა აქვს შუქშემკრებით. აი ამ თოფებს ხელში არის ძალიან კარგი და ულამაზესი ჩუქურთმები მოყვება ქარხნულად გაკეთებული ზედ. ვისაც გიყვართ აი ეს მძიმეა, ეს უფრო სპორტული სროლისთვის გამოდგება. მძიმე თოფია და არც აქვს გასაყრელი, ხედავთ, არც ქვევით და არც წევით. ეს უფრო იქნება სასტენდო სროლის იარაღი. ფასი აქვს აი ესეთი, ვისაც გიყვართ სასტენდო სროლა, გასინჯეთ ეს ფირმა ბეტინსოლი. და ძალიან საინტერესო იქნება ეს მოდელები და ეს თოფები. არის მესამე ვერსიაც, ფასი ესეთი აქვს 4400 ლარი, კალიბრი 12 76 71 სანტიმეტრიანი ლულით. მცველი ისმის ესეთი ხმა. და არც ამას არ აქვს გასაყრელები. ესეც სავარაუდოდ სასტენდო სროლის თოფი არის. ვისაც გიყვართ სპორტული სროლა და ძალიან ლამაზი კაკლის კონდახი და ტიბჟირი აქვს ულამაზესი. მობრძანდით, შეიძინეთ და კარგ სროლას და მოგებას გისურვებთ ჩემპიონატებზე.